პაციენტმა ეთერჯალაღონიამ დაზიანება სახის არეში მას შემდეგ მიიღო, რაც სავარძლიდან გადმოვარდა. იგი ამ დროს ჯელ ჰოსპიტალსის ბორჯომის სამედიცინო ცენტრში ემერჯენსის განყოფილებაში იყო მოთავსებული. პაციენტის ავადმყოფოში გულის მწვავე უკმარისობით სასწრაფო სამედიცინო დახმარების საშუალებით გადმოიყვანეს. ჩამოჩოჩილი იყო ქვევით, ადგა იმის გულისთვის კარგად რომ დაჭდეს კრესლოზე და გადაბრუნდა კრესლო. ექიმს არ ვადანაშაულებ, ექიმი არ იყო ოთახში, ვადანაშაულებს ექთანს, რომელიც იყო შიგნით. ექთანი აცხადებს, რომ ეთერ ჯალაღონიას სამედიცინო ცენტრში გადმოყვანისთანავე პირველადი სამედიცინო დახმარება გაუწიეს. კარინა გელაშვილის თქმით, მას დაბალი წნევა ჰქონდა. ექთანი განმარტავს, რომ პაციენტს თვალყურს მუდმივად ადევნებდა. ვიდექი, ოთახიდან არ გამოვსვლა. უცბად ეს სავარძელი დაყირავდა. წამოვიდა ეს პაციენტი და ვერ მოახერხე დაკავება, იმიტომ რომ ძალიან ძიმე მასა იყო. სადიმყოფებოდა მე დამელაპარაკა, რომ საჭირო არის რენტგენის გადაღება, გადავიდა, გავიდა ოთახიდან, რომ მოეგვარებინა ამ რენტგენის საკითხი. ჯელ ჰოსპიტალსის ბორჯომის სამედიცინო ცენტრის მენეჯერი იმ ჩანაწერებს გვაჩვენებს, რომელიც საავადმყოფოში დამონტაჟებულმა სათვალთვალო ვიდეო კამერამ დააფიქსირა. ირაკლი დიასამიძე განმარტავს, რომ პაციენტმა სავარაუდოდ წამოდგომა სცადა, რა დროსაც სავარძელი გადმოვარდა და პაციენტმაც წონასწორობა ვეღარ შეინარჩუნა. მე როდესაც ამოვიყვანე და კამერების გავუხსენე და ვანახე, რომ ეს არაფერი სამედიცინო ცენტრი არაფერ შუბაში არ იყო და ანუ არავინ არაფერ შუბაში არ იყო ფაქტიურად, ვერც იმას ვერ მოიმიზეზებდა, რომ უყურადღებოდ დატოვეს ან უყურადღებოს, ყველა ყურადღებას აქცევდა. უბრალოდ თვითონაც არის ის, მოკლედ რა უნდა, მცირე ზომის თავის არის ეს ჰემატომა, მცირე ჩამოყალიბებული. პაციენტს დამოუკიდებლად გადაადგილება არ შეუძლია. სამედიცინო ცენტრში მოთავსების შემდეგ მას სამკურნალოდ ტოვებდნენ, რაზეც ჯალაღონიების ოჯახი კატეგორიულ უარს აცხადებდა. სულ გვერდით არ იქნება ექთანი მითხრა იმან მენეჯერმა. სულ გვერდით რო დადგეს იქ არავინ არ ითხოვს, მაგრამ უყურადღებო დატო იყო ეს. მე არ ვარ კმაყოფილი ამ სავადმყოფოს მკურნალობაზე. თბილისში ვთხოვე. ლიპომა აქვს 40 კილოიანი მუცელში. მე ჩემი გაჭირება მაქვს. მაგნეს თავისი აქვს. კლიენტები უნდა, გადარიცხვა უნდა, რაღაცა რა უნდა, მე არ ვიცი, მაგრამ დაატოვეს აქ. თბილისში გადაყვანა მასე არ ხდება, თქვენ კარგად იცით. ის სადაზღვეო პოლისი, რაცა აქვს და იმ სახელმწიფო პროგრამაში, რომელიც მოსარგებლეც არის, მასე თვითნებურა თვითონ რო თბილისში უნდოდეს გადაყვანა და მასე არ ხდება. საბოლოოდ გამოკვლევის შემდეგ პაციენტი ეთერ ჯალაღონია თბილისში სპეციალიზებულ კლინიკაში გაწერეს. გამოკვლევის შედეგად ჩვენ ჩავთვალეთ, რომ კატეკვლება უნდა გადაუღოთ და ადგილზე ჩვენ კი გვაქვს კატეკვლება, მაგრამ ვინაიდან ჭარბწონიანია, ეგ სპეციალიზებულ იმაში მიდის კლინიკაში, სადაც 150 კილოზე ზემოთ ჩვენი კატე კომპიუტერული ტომოგრაფიის აპარატი ვერ იღებს. დაზღვევა იმოქმედებს, რა თქმა უნდა, უბრალოდ გააჩნია იქ, რომელთაც ცებულებაში მივა, იქვე გაუკეთებენ კატეს თუ სხვაგან მოხდება გადაყვანა.